ყოველ შემთხვევაში, ჩვენ შეგვიძლია დღეს გულშემატკივარს, ვისაც დღემდე რაღაც ეჭვია ამ საკითხთან დაკავშირებით, პირდაპირ და გააჭრით უცხრათ აგერ ბატონ მანჯარზე, ეტყვის, რომ არანაირი კონფლიქტი თბილისის დინამოს ორ უდიდეს ვარსკვლავს შორის, მანუჩარ მაჩაიძეს და დავით ყიფიან შორის არ არსებულა და ეს არის უჭორი და ტყუილი. ბიჭო, ტყუილი აბარა არის, კაცო. სხვათა შორის ერთ კინორეჟისორს უთხრეს, რომ აბაო, მაჩაიძის თამაშ დააკვირდიოთ, გადაუღელ მაგასო. ჩემი და თუ მისებს ყიფიან სპასო. და გადაიღო ერთი ჟურნალისტი დამდევდა და მიიღებდა სურათებს. სურათებს გადა ტელევიზიას. მარტო მე მიიღებდა და აა რომ პასუხი აძლევდა. ხო, კი ბატონო. და ყველაზე მეტი გამოვიდა რომ ყიფიანს ვაზრდი პასი. ყველაზე მეტი პასი თქვენ მიეცით თანაგუნდელს. ხო, ყველაზე მეტი პასი მე მიეცი ყიფიანს. უბრალოდ ისეთი ამბავია, აი რომ მე რო ვთამაშობდი ფეხბურთს, ისეთი სიტუაცია იყო, რომ იქ უბრალოდ ვერ გაჩერეთ, აი სამიდან ვის მივსე და ვის არ მივსე, ამის განსაზღვრის დრო არ მყოფნიდა კაცო. პერსონალურად მიჭერდნენ და ეხლა მე რო გამეკეთებინა თქვენ შორის არჩევანი, შენ მოგცე თუ შედა, დავკარგავდი და ვერ ვითამაშებდი. ნუ ანკე სურათი და იგივე ადამიანს რატო უნდა მისცეს ეს სიტუაცია? არა, მეორეც ერთი, აი სულ ყველაფერს თავი დავანებოთ, ის გუნდი როგორ იქნებოდა ძლიერი, როგორ მოიგებდა ამდენ რაღაცას, თუ როგორ მოიგებდა თო? 10 ნომერს პასს არ მისცემ ეხლა, რა ვიცი. გასაკვირველია. ეგეთი რამე ბუნებაში არ არსებობს. აა ეგეთი